Батумис ботаникури баги визиторებისთვის სხვალიდან გაიხსნება გადაწყვეტილება ბათუმის მერმა ჯანდაცვის სფერო სპეციალისტებთან გავლილი კონსულტაციების შედეგად მიიღო. Აბულვარის ადმინისტრაციის ცნობით დამთვალიერებელს ზღვისპირა პარკის მონახულება 9 საათიდან საღამოს 16 საათამდე შეეძლება. Ელექტრომობილებით გადაადგილების სერვისი არ იქნება ხელმისაწვდომი, ბაღში ვიზიტორს მხოლოდ სეირნობის უფლება იქნება. Ცნობისთვის სივრცე ვიზიტორებისთვის 21 მარტიდან დაკეტილია, თანამშრომლები კი დისტანციური მუშაობის რეჟიმზე გადავიდნენ.